ერთი უღელი ხარ არის სოფელში. 120 უღელი იყო ჩვენ სოფელში წედიში. ახალგაზრდა აღარავინ არის. აგერა გვყავან ოსები მოსული, ვერავინ საქონელსაც ვეღარა ვყოლიობთ რა. სათიბში ვერ ავდივართ კაცო, რო გათიბო, იმიტომ წავიდა ახალგაზრდობა. ცხენები გვყავდნენ წაგვართვეს, ხარები გვყავდნენ წაგვართვეს, როხები გადარეკეს. ვეღარა ვთიბამდით და ვერაფერი და რაღა უნდა ქანა. რო გვატყუებს პენსიას 20 ლარს უმატებოდა, თავად 16 000 აქვს და 245 ლარი გეყოფა, კაცო, რანაირად ეყოფა. ჩვენთან რო ჩახვიდე და მოხვიდე, 60-70 ლარი უნდა მაშინა რო დაიქირაო, ფქვილი რომ მოვიტანო. რას ჯიჯღნიან ქალებს, როგორ აწვალებენ. დამავიწყდე სახელი და გვარი, ქალს რო უჩავს ყველაფერი და მაინც მეათრევენ. რა არის? ეს არის კანონი? ეს მთავრობა ძალიან ცუდი გვყავს, ძალიან. ჩაგვრელია. ეს არ უნდა ჩაგრავდეს. თუ გამოვფხიზდით, ხო, გადავრეკანთ და ვიცხოვრებთ არაჩვეულებრივად. რა გვინდა რუსეთში? ჩვენ გვინდა ევროპა. ახლა რო განათლებას უკლებენ და უკლებენ, მე რო იყო ევროპა, თუ რამე მაგათ სახკარი აქვს და შვილები ყავან, ეგ სულ ყველას გამოვრეკან. იმას 6 მილიონი უშოვნეს და რამდენი ოქროვლობა და ციხეში არის ჭერილი და მე აგერ რო ვდგივარ მოხვალ და დამიჭერდა ცხვირ პირს კანონია? ახლა რაზე მოწამლეს, რა უნდა, რას გვერჩია? ეს მთავრობა არის?.